როგორია ევროპული საქართველოს პროპორციული სისხლთეულის გეგმები ხულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოში? რა პრობლემების მოსაგვარებლად იბრძოლებენ და რა მიმართულებებით იმუშავებენ კანდიდატები? გამარჯვების შემთხვევაში. მარიამ ხაბაზი ხუთეულის სამომავლო გეგმებზე. თითოეული მოქალაქის პრობლემის უკეთ გაცნობა და ხალხის ჩართულობით მათი მოგვარება. ასეთია გამარჯვების შემთხვევაში ნუგზარ სოლომონიძის გეგმები. ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველოს პროპორციული სიის პირველი ნომერი ხულოს საკრებულოში ამავდროულად მუნიციპალიტეტის მერობისთვისაც იბრძვის. სოციალური დახმარება სასმელი წყლის პრობლემების და სარწყავი არხების მოწესრიგება. ეს ის მიმართულებებია, რომელთა მოგვარებას კანდიდატი 4 წლის განმავლობაში აპირებს. 2002-დან 2017 წლამდე იგი ნაციონალური მოძრაობის პარტიის რიგებში ირეცხებოდა. 2017 წლიდან სოლომონიძემ ნაციონალური მოძრაობა დატოვა და ევროპული საქართველოს შეუერთდა. იგი ამდრომდე საკრებულოს მოქმედი წევრია ფრაქცია ევროპული საქართველოდან. ჩემი გამარჯვების შემთხვევაში მაქსიმუმ შევეცდები ხულოს რაიონის ყველა თითეულ ოჯახს ის პრობლემები გადაუწყვიტო მათთან შეთანხმებით. ჩემ მაჟორიტარებით 13 თემი არსებობს ხულოს რაიონში, 13 შერჩეული ის პიროვნები მიყავს, მათთან კონსულტაციების მიზნით მაქსიმუმ შევეცდები, რომ რაიონის ყველა პრობლემა მოვაწესრიგო. ასევე მიმართულება ისიც მაქვს წყალზე, ყველა სოფელს, ყველა თემს, სარწყავი წყლის მოწესრიგება, ასევე სასმელი წყლის მოწესრიგება, გზებთან დაკავშირებით ყველა სოფელში, თემშიც ავარიულ მდგომარეობაშია გზები და მაქსიმალურად შევეცდები რაიონის ბიუჯეტი არის საკმარი იმისა, რომ მოხმარდეს ყველა თემს და კმაყოფილი იყოს ჩემი რაიონი. ჯანდაცვა და სოციალური მიმართულება იქნება მამუკა მელაძისთვის სამუშაო მიმართულებები ხულოს საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში. კანდიდატი პროპორციული სიის მეორე ნომერია. მელაძე წარმომადგენლობით ორგანოს დეპუტატის მანდატის მოპოვებას პირველად შეეცდება. იგი ევროპული საქართველოს რიგებს მიმდინარე წლის იანვრიდან შეუერთდა. აღვადგენთ უსამართლოდ მოხსნე სოციალურ შემწევებს. 2012 წლამდე ღებულობდა ხულოს რაიონში 2500 ოჯახი, დღესდღეობით ღებულობს 800-დან 900 ოჯახამდე. 2012 წლის შემდეგ ამ ადამიანებს სიბუქჭირის და გაჭირვების გარდა არაფერი არ უნახიან და რატო მოუხსნეს ეს სოციალური დახმარება? ანუ აღვადგენთ ამას იმ ეტაპამდე, საიდანაც დაიწყო. განათლების მიმართულებას ჩაიბარებს საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში პარტიული სიის მესამე ნომერი. მურად იაკობაძე წარმომადგენლობით ორგანოში მოხვედრას მეორედ შეეცდება. პარტიული წარსული მრავალმხრივი აქვს. წლების განმავლობაში იგი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო, შემდგომ რესპუბლიკური პარტიის რიგებს წარმოადგენდა. 2014 წელს საკრებულოში საქართველოს ერთიანობის დარბაზით შესვლა შეეცადა. 2017 წლიდან კი ახალ ჩამოყალიბებულ პარტიასთან სცადა ბედი. არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში იაკობაძე განათლების კუთხით ახალი პროგრამები შემუშავებას შეეცდება. ის პრობლემები, რაც არის დასახული ჩვენს წინაშე, შევეცდებით კი დავიწყებთ პირდაპირ მოგვარებას. გზა იქნება, წყალი იქნება, სოციალური თემები იქნება, დასაქმება იქნება, თუ რაც არის, რაც გას პრობლემები, ამის მოგვარებას პირდაპირ შეუდგებით. იმიტომ რომ ჩვენ რაიონს აქვს 10 მილიონი ბიუჯეტი და ბიუჯეტი არ უნდა მოდო ხულოს რაიონში, რომ ბიუჯეტი და ფული მოგჩება, რა ვიცი, მე წარმოუდგენელია, გაიხარჯება მიზნობრივად. მუნიციპალიტეტში მივიწყებული რეწვის კულტურების აღდგენა და მათი პოპულარიზაცია სურს ევროპული საქართველოს პარტიული სიის მეოთხე ნომერს. ნუგზარ ირემაძე ასევე აპირებს სასმელი წყლისა და ბუნებრივი აირის პრობლემების მოგვარებას. იგი 2017 წლამდე პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო, ევროპულ საქართველოს მიმდინარე წელს შეუერთდა. მაქსიმალურად მინდა, რომ შევეცადო ავადმე ძველი ხალიჩების, ფარდაკების ხო, მაგენი არის მიძინებული და აღარ არის და აღარ არსებობს საერთოდ თლიან ხულოს რაიონში მაგი და მინდა რომ მაგი ავადგინო. ამაში უნდა იყოს მანდილოსნები დასაქმებული ძირითადში თლიან ხულოს რაიონში. ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველოს პროპორციული სიის მეხუთე ნომერი ხულოს საკრებულოში ნათია კოჩალიძეა. პროფესიით პედაგოგი კანდიდატის სამომავლო გეგმების შესახებ ინფორმაციის მოპოვება ვერ შევძელით. უცნობი დარჩა რა მიმართულებით იმუშავებს იგი საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში.